უკრაინის პრეზიდენტისთვის შტატების ლიდერის მიერ ანკარას ნატოს სამიტის ფარგლებში გაცემული დაპირება პეტრიოტის საჰაერო თავდაცვის სისტემების რაკეტების წარმოების ლიცენზიის გადაცემასთან დაკავშირებით მოლოდინის რეჟიმშია. კიევი ვაშინგტონის ამ განაცხადით კმაყოფილია და როგორც ანალიტიკოსებიც ფიქრობენ, გაცილებით უკეთეს მოცემულობაში აყენებს ომში მყოფ ქვეყანას, რადგან შეერაღების მიწოდებასთან დაკავშირებით პარტნიორებისგან დაჟინებული თხოვნის ნაცვლად უკრაინა თავად შეძლებს თავდაცვის უნარიანობის მიმართულებით არსებული საჭიროებების დაკმაყოფილებას. პეტრიოტის საზენიტო სარაკეტო კომპლექსის წარმოებისთვის ლიცენზიის გადაცემა შესაძლოა კიევისთვის საკმაოდ მსხვილი პოლიტიკური გარღვევა გახდეს, თუმცა უკრაინელი მაღალჩინოსნების და ექსპერტებიც ამ საკითხს სხვაგვარად უყურებენ. ყველაფერი, მათ შორის წარმოების რაოდენობა, დამოკიდებულია შეთანხმების იმ პირობებზე, რომლებიც ჯერ უცნობია. მაგალითად, უკრაინას ექნება საშუალება მხოლოდ ცალკეული კომპონენტები აწარმოოს თუ მთლიანი სისტემა, თანაც მისი დახვეწის პერსპექტივით. ჩვენ ვისწავლეთ სამხედრო წარმოების ორგანიზება საბრძოლო მოქმედებების პირობებში. ვისწავლეთ მისი დამალვა, დანაწილება, დეცენტრალიზაცია, დუბლირება, შენიღბა და სხვა მსგავსი ზომების მიღება. ამიტომ, რა თქმა უნდა, საჭიროა კარგად განსაზღვროთ, როგორ უნდა ავაწყოთ ეს წარმოება, მაგრამ ეს არ წარმოადგენს მთავარ დაბრკოლებას მისი დაწყებისთვის. ფაქტობრივად, ლიცენზიის მიღებით ჩვენი მდახურული წრის წევრები ხვდებით, რომელსაც ასეთი ტიპის რაკეტების წარმოების უფლება აქვს. ვიმედოვნებ დროთა განმავლობაში, როდესაც ომი დასრულდება და ასეთი რაკეტები ჩვენ საწყობებს შევავსებთ, მათ წარმოებას ჩვენი ევროპელი პარტნიორებისთვისაც და შესაძლოა მსოფლიოს სხვა ქვეყნებისთვისაც შევძლებთ. ეს კი თავის მხრივ საერთაშორისო ბაზრებზე და გლობალურ დონეზე ჩვენს გეოპოლიტიკურ მნიშვნელობასაც საგრძნობლად გაზრდის. на цих ринках і в цілому в світі. Volodymyr Zelenskisთან ანკარაში შეხვედრისას დონალდ ტრამპმა განაცხადა, რომ უკრაინაში ლიცენზირებული წარმოების იდეა თავიდან ააცილებს კრიტიკას, რომ ვაშინგტონი უკრაინას საკმარისად მაღალი დონის საჰაერო თავდაცვის სისტემებით არ ამარაგებს. საგულისხმოა ისიც, რომ ირანის წინააღმდეგ ამერიკის ომის შედეგად ამჟამად პეტრიოტის საჰაერო თავდაცვის სისტემების რაკეტების გლობალური მარაგის თითქმის მესამედი ამოწურულია.